რა იყო? ეხლა არ მითხრა, შენც აჯიტირებული იქნები ამ ბიძინას გამო. ბიძინას გამო მთელი საქართველოა ბიჭო აჯიტირებული. აი მე და ვალერი ვართ მაგაზე ვლაპარაკობდით. მერე? აი მე ეხლა გავიღვიძე, არ წამეკითხია არაფერი. მოკლედ აქ არის სრული ისტერიკა. ვალერი და შენ ხართ? ხო. მე ისა მომიკითხე. ისა რა ქვია? არა, სხვა თემაზე მინდოდა მე სხვა რამეზე გირეკავდი, ამიტომ ჩამოყალიბდი და მე სადღაც ერთ საათს, საათ ნახევარში დაგირეკავ მე. აი და არ იყო ეგ სოზა რა ჩარობს სულ რაღაც იმედებზე რა, ვაფშე გასაკეთებელი არ იყო ეგ განცხადება. იცი რა, მე ვფიქრობ, რომ იყო გასაკეთებელი და იყოს შალი გავაკეთებინე მაქსიმალურად. ბიჭო, ის არ ვიცით ვაფშე ტიპი რას აპირებს და რატომ მიესალმებით? არც უნდა შეეგინებინათ და არც უნდა ჯერ გაურკვეველია ვაფშე ტიპი რას აპირებს. იქნება მიშას თამაშს თამაშობს. ხო, ეგ სხვა თემაა. ეგ სხვა თემაა. ნახოთ. ვაფშე ნეპროფესიონალია რა, ძალიან ძალიან ისეთი ის გამოუვიდა ეხლა. ეგ სხვა რამეა. არა მგონია. აი რა მომისმინე, გადახვევებს ნუ აკეთებთ რა, რაც რომ მოვილაპარაკეთ ისეთი იმით გააგრძელეთ. კაი, შენ ახალი გაღვიძებული ხარ, მე ეხლა მეძინება. კაი, სადღაც ერთ საათს, საათ ნახევარში დავილაპარაკოთ. დაამძარებს რა. რა ერთ თვეა ხომ ვერ ამოაღებინა და მაინც და მაინც ბიძინაზე გამოვარდა გამ ცოტა. მიშას დამოყრატალება რომ ქუთაისში პარლამენტის პირველი სხდომა გაიმართება 26 მაისს. შენ გისმენ. და მერე ისტერიული აპროვერჟენიები მერე. ის კაცშვილს ხო არ უთქვია მაგ და რომ ისა ეგ არ შეჩენ. ეგრევე გამოხვდნენ და ისეთ აპროვერჟენია დაიწყეს. და ბიძინას ახლა გამოჩენა, ეგ კოსვენა უკვე ადასტურებს რომ რაღაცა ხდება რიგგარეშე არჩევნებთან დაკავშირებით. ერთი წლით ადრე რატო გამოხვდა ბიძინა? რა აზრი ქონდა? ერთი წლის განმავლობაში რომ აგინონ ტარახს ჩადონ ამოსვა რომ და ისა? ახლა მეორე მხრივ იტყვი რომ რო დაიწყოს 6 თვე ცოტა, ხო? მოდი ესე ვთქვათ რა. ეგ კაცი დურაკი არ არის ხო? მე რაც გავაკეთე 2007-ში. ხო, ცოტა ადრე დაიწყო მახსოვს? კი ბატონო, მაგრამ ეგ მკვდარი პროცესია ეგ. მკვდარი პროცესია რატო? მე რაც გავაკეთე, ყველაზე ეფექტური ეგ იყო და არაფერი არ განსაკუთრებული არ გამიკეთებია ორჯერ ორი ოთხი გამომივედი და რა, მთელი წლის განმავლობაში მოროდინი ვაღუე, ოქრუაშვილი ოპოზიციაში გადადის, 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 მთელი წელი ხალხი ამაზე ლაპარაკობდა და ბოლოს პენალი დავურთე. ბიძინა ეხლა შალვას ის არ არის მოლოდინის გაღუვება რა, არც ის რომ შენ სიტყვაზე ვანობ რაღაც სიუჟეტი გავუკეთებ. ბიძინა შეელო მინიმუმ 6 თვე ეგ მოლოდინი ეხლავე დაეძრა, რომ ბიძინა პოლიტიკაში აპირებს, კოსვენა დაიდასტურებინა, გაზაფხულზე ეხეთქა მაგრად.